ეს ცხარე ماشინი ზარბებს კონსომიერებს. ფტოვებსა ჩვენგან მიდის ადამიანი, რომელიც წლების განმავლობაში საქართველოს სპორტის ისტორიაში დიდი ასოები წერდა თავის სახელსა და გვარს, ნუგზარდ სურთუმიას. ფტოვებს სოფიოს ერთ-ერთი საუკეთესო სპორტსმენი, ბერძნულ რომაული სივით მოჭიდავე, სოფიოს ჩემპიონი, სოფიოსა და ევროპის მრავალგზის პრიზიორი, მრავალი საერთაშორისო ტურნირების ჩემპიონი და პრიზიორი, ადამიანი, რომელმაც თავის მიზნად ჯანსაღი ცხოვრების წესით ცხოვრება დაისახა, ვინც თავის ბრძოლის უნარიანობით ანშიფრებდა საქართველოს, ევროპას და მსოფლიოს და ჩვენთვის გამარჯვების სიმბოლოდ იყო ქცეული 27 წლის ასაკში გამოიცვალა სიცოცხლეს. თვალწინ გვიდგას პატარა ლუგოს პირველი გამარჯვებით გაცისკომნებული სახე, მისი საბრძოლველად შემართული თვალები და ამავე დროს კეთილმშობილურად მობრძანებული მზერაც. იმ დღეებიდან მოყოლებული, ალბათ არცერთი ასპარეზობიდან არ ჩამოსულა ჯილდოს გარეშე და იმდენად შეგვაჩვია გამარჯვებებს, რომ ევროპის პირველობებიდან მიღებული პრიზებიც კი ქვეპატარავებდა. უმძიმესია ჩვენი დანაკლისი და უმძიმესია ჩვენი სადგივარი. ხობის მუნიციპალიტეტის ადგილობრივი თვითმმართველობა, ხობის მუნიციპალიტეტის მერია და საკრებულო ღრმა მწუხარებას გამოთქვამს ჩვენი საციგადულო სპორტსმენის, მსოფლიო ჩემპიონის, ნუზარ ცურცუმიას გარდაცვლილების გამო და უსამძიმრის გარდაცვლილის ოჯახს, ნათესაობას, მეგობრებს, სპორტულ საზოგადოებას და სრულიად საქართველოს. გთხოვთ, წუთიერი დუმილით პატივი მივაგოთ ჩვენი სასახელო სპორტსმენის, ნუზარ ცურცუმიას სახელს. ნუგოს უკანასკნელ გზაზე გასაცილებლად უამრავი სტუმარი და მეგობარი ეწვია. დიდი მადლობა მათ, ნუგოს სახელი, ამ პატივისცემისა და თანადგომისათვის. დღეს აქ ყველანი შეკრებილი ვართ საერთო წუხებით, ყველანი ერთად სიტყვით უსიტყვოდ გამოვხატავთ იმ დიდ ტკივილს, რაც ნუგომ დაგვიტოვა. დიდი სიხარული სანაცვლოდ ვემშვიდობებით ნუგოს და ბოლო სიტყვებს ვუძღვნით მას. ჩვენი მუნიციპალიტეტის ადგილობრივი თვითმმართველობის სახელით ვთხოვთ სიტყვას ხობის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარეს ბატონ ლევან ქავთარაძეს. ალბათ გაგიკვირდებათ, რომ ძალიან რთულია ეს ნუგოზე წარსულის საუბარი. დღესაც ნებისმიერი ქართველი გარდაიცვლება, მისი ახლობლებისთვის ეს უდიდესი მწუხარება. დღესაც ახალგაზრდა ადამიანი გარდაიცვლება, ეს საქართველოსთვის ტრაგედიაა. უდიდესი ტრაგედიაა დღეს ნუგოზე წარსულ დროში საუბარი, მისი გარდაცვლება მთელი საქართველოსთვის, არამარტო საქართველოსთვის, არამედ მთელი მსოფლიოს სპორტული საზოგადოებისთვის. დარწმუნებული ვარ, ნებისმიერ თქვენგანს აქვს სათქმელი ნუგოსთან და ერთი კითხვა ყველას გაერთიანებს. რატომ კაცი, რომელიც მასზე უფრო ფიზიკურად ძლიერ მეტოქეებს არასოდეს დანებებია, რატომ დანებდა? რატომ დაამარცხა ის, ვისი დამარცხებაც სხვას არ შეძლებია? მან საკუთარი თავი დაამარცხა დღეს. დაკითხვა გვაქვს ყველას, რატომ? ნუგო პირველად ვნახე ფეხბურთის მოედანზე და იცით მისმა ნაცნობებმა ახლობლებმა, რომ ძალიან კარგად თამაშობდა ფეხბურთს. ჯერ კიდევ პატარა ბიჭი იყო და ვიკითხე ამ ხელა ბიჭებში ეს პატარა ნახეთ რა კარგად თამაშობს თქო და ცხრა 14 წლის ვარ. ცოტ ვიკითხე ფეხბურთს, თამაშობდა, დიდი ხარ, არა მოჭიდავე ვარო ვიკითხე. მისი არჩევანი მოუწონე მაშინ, როდესაც პირველი ტიტული
მოიპოვა და პირველი გამარჯვების მედალი ჩამოიტანა ოქში. ვთქვი რომ თავის დროზე მიუხედავად იმისა რომ ფეხბურთს კარგად თამაშობა ის სწორი არჩევანი გაგიკეთებია რომ მოჭიდავე გახდი. სამწუხაროა რომ დღეს ვერც მე და ვერც ერთი ჩვენგანი და ვერც ერთი სულწყვეტ ყოფილი დედამიწაზე ვერ მოუწონებთ მას ამ არჩევანს. იმ არჩევანს, რომელიც დღეს მან გააკეთა. მთელი ქვეყანა ტირის, განსაკუთრებით მისი ოჯახი, მისი მეგობრები, ნათესავები და მთელი ხომი. მხოლოდ ის გადაგვრჩენია, რომ უგეში გითხრათ თითოეულ თქვენგანს. ძალიან დიდი ტრაგედიაა კიდევ ერთხელ ვეთქვი, რომ 27 წლის წარმატებული ახალგაზრდა ფიზიკურად ძალიან ძლიერი და მსოფლიო ჩემპიონი მიდის ამ ქვეყნიდან. ისევ და ისევ რაც შეგვიძლია არის გავაცილოთ ბოლო გზაზე. კიდევ ერთხელ მუგეში ვუთხრათ ერთმანეთს და მუგოს ვუთხრათ ის, რომ მის სახელს არასოდეს დავივიწყოთ. მე კი როგორც საკრებულოს მაჟორიტარს მხოლოდ ერთი რამ შემიძლია, რომ თქვენს წინაშე როგორც ვუთხრა პირველივე სხდომაზე, რომელიც ამ თვეში გაიმართება, ინიციატივით მიმართავ მერიის შესაბამის სამსახურებს და არ ემგონია კი არა დარწმუნებული ვარ, რომ საპირისპირო აზრზე არავინ იქნება ამ სპორტის კომპლექსს მიენიჭოს მუგზარდ ურწმიანს სახელი მისი სახელის დამსაყოფად და კიდევ გამეორდები, რომ ეს ის მცირედია, რისი გაკეთებაც ჩვენ შეგვიძლია მისთვის. ამ კომპლექსს მიენიჭოს მუგზარდ ურწმიანს სახელი და ამ კომპლექსის ზურგზე პირველი ვარსკვლავი, რომელიც გაიხსნება, იქნება ნუგზარ წურწუმიას ვარსკვლავი. ვარსკვლავი, რომელიც კაშკაშებდა, კიდე დიდხანს უნდა ეკაშკაშა. საჭიდო ხალიჩაზე, სოფლიოში უნდა ეკაშკაშა, მაგრამ ჩვენ პატარა რამ გავაკეთოთ, რომ მისი ვარსკვლავი გავხსნათ ამ სპორტული კომპლექსის ზურგზე. შვიდობით ჩემპიონი. განსაკუთრებულად ჩვენი სპორტული საზოგადოება, წვრთნელები, მისი უახლოესი გარემოცვა, ახალბედა ნორჩის სპორტსმენები, სპორტული საზოგადოების სახელით სიტყვას ვთქვამთ საქართველოს დამსახურებულ წვრთნელს ბატონ კობა თუთველიძეს. ძნელი იგუზე, ძნელი ქერსულში სამი. აი, რამდენიმე ხნის უკან ჩვენი ნუგუ აი ამ დარბაზებში ტრიუმფით შემოდიოდა. ტრიუმფით ეს ახედათ რა მდგომარეობაშია და გისამძიმროთ ყველას. სამძიმრებ ჩემს ხობს და სრულიად საქართველოს. კინოს კადრებივით ჩაირბინა აი წლებმა, აი მუგო პატარა რო იყო და აი ანთებული თვალებით, თავისი რაღაც გამომეორებელი ღიმილით, აი რო დარბოდა მაგი და კრებდა იმ სახელს და ასეთი სახელოვანი ბიჭი დადგა. მან მოასწრო ეს ყველაფერი 27 წლის ასაკში, რო ყოფილიყო მუგზარ წურწუმია მსოფლიოს ჩემპიონი. მუგზარ წურწუმია მარტო ჭიდაობაში არ იყო მსოფლიო ჩემპიონი, ის იყო ადამიანობაში. მსოფლიო ჩემპიონია ეს პატარა ხობელი ბიჭი,
დიდი ის გააჟღერა აქ ლევანი ჩვენმა საკრებულოს თავმჯდომარემ და ჩვენი სპორტის სასახლე ამიერიდან მუზარ წუწუმიას სახელს ატარებს იქნება. ეს დიდი მოტივაცია იქნება სხვა დამწყების ორგანიზებისათვის და კიდევ ერთი იქნება ასეთი შეთავაზება და ალბათ უახლოეს ხანაში გაჟღერდება ეს, რომ ქალაქ ხობის ერთ-ერთ ქუჩას მიენიჭოს უგზარ წუწუმიას სახელი. მომიგების წინააღმდეგის არავინ არ იქნება. მშვიდობით შემონუგზარ, მშვიდობით. უფასებარებოდი, უფასებარებოდი. ნუგოს ემშვიდობება მშობლიური სკოლა. თხოვთ ლოჯიხევის საჯარო სკოლის დირექტორს ქალბატონ ლია კაბანაძეს. ის ადამიანები რომელსაც პატივს სცემ, ვისაც თქვენი გამარჯვებით
გული შეუტოქდა და ტაში დაიგრეთ. სულ გიირო საქართველოს მიცა. მშვიდობით ნუგზარ. ძვირფასო მეგობრებო, ძნელი ასრულად ამოთქვა ის ტკივილი, რასაც თითეული ჩვენთაგანი გძნობთ. ამ პატივსაცემი ადამიანის მიმართ. ნუგოს ნაჩუქარი სიხარული, მისი საოცარი შეჭკინებები, ბრძოლის უნარიანობა, შრომის მოყვარეობა და კეთილშობილური დამოკიდებულებები გარშემოყოფებთან ყოველთვის დარჩება ჩვენს გონებში ტკვილმწარე მოგონებებად. ისტორიას კი ჩაუწერს ოქროს ასოებით. ნუგზარ ცურცუმია საქართველოს ერთ-ერთი გამორჩეული ფალავანი, მსოფლიო ჩემპიონი ბერძნულ-რომაულ ჭიდაობაში 1997-2024 წელი. მეგობრებო, სამგლოვიარო მიტინგს მიძღვნილს საქართველოს გამოჩენილი სპორტსმენის, მსოფლიო ჩემპიონის ნუგზარ ცურცუმიას ხსოვნისადმი დახურულად ვაცხადებ საქართველოს სახელმწიფო ჰიმნი. Thank you.